ტარამ! ეს კოჩები უკვე მოხსენი რა, ერთხელ ჩავიხედე, მაინც ვერ გამძლოგურმა გადაღებამ. ახლა და ეხა თავიდან შევფუთე და ვსმით. ნახე. აქ რა გვაქვს? ახლა ფურცლები. ეს არის კაბელი, ოღონდ ის არის რა, ამერიკულია, ახლა აქ ეს გამომაგება და მე საქართველოს ვიწავდი, გადავყვა. ნახე კონტროლერი არის მაგარი. ელემენტები ჩიძულებს. მე თურასელები მოყვა. კონტროლერია უფრო. ხეროგორის ხაოვიანი ზედაპირი აქვს, ამაზეც ეგრე აქვს. წერტილები და უფრო სასიამოვნო არის და სასიამოვნო ხდება ხელში. გარიეცა. არა, დურასელი არ ყოფილა გავს ფერით, მაგრამ